რომოვედ ბანაკში ფუკეთისა დავმოხამეს რეალით. პირველად წელს დავდაგეთ 2-4 ლამურზე. მე არ დავდაგეთ პირველად. მე ვაპირებ რომ თხილამურები გახდეს ჩემი პროფესია. იმდენად ჩაჯდა ეს ჩემში რომ უკვე მინდა რომ გავყვე და გავყვე რა. სულ მინდოდა რომ ამ მხარეში მოხვედრილიყავ და გამიმართლა დავდექი და იმის ვარ მოწამული. კიდე გაშდა დაახლოებით 3-4 წლის წინ, შეიძლება უფრო ადრეც იყო საწყისები და დროთა განმავლობაში ცოტა უფრო შედარებით დაიხვეწა ეს იდეა, რაღაცა ფორმა მიეცა და წინა წელს გავაკეთეთ პირველი ბანაკი. მარტივიდივა ვაკეთებ ამას, მარტივიდივარ ვაკეთებ აი ამას. გასაგებია? აბა ეს პროექტი იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ საქართველოში ამჟამად ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა რაც დგას არის ის, რომ სოფლები იცლება, მაღალმთიან რეგიონებში ხალხს გონია, რომ საქმე აღარ გადარჩენს გასაკეთებელი. არა და სულ სხვა პერსპექტივები არის სოფლიოში. ამიტომ ჩვენი აზრით თუ არ გაჩნდა ახალგაზრდებში ის ინტერესი, რომ თავიანთ რეგიონში შეინარჩუნონ აი ეს რაღაცა საქმის კეთება და თავიანთი ცხოვრება დაუკავშირონ იმას, რომ თავიანთი რეგიონი განავითარონ, ეს პროცესი იმდენად ეს დეგრადაციისკენ მიდის, რომ საბოლოო ჯამში მართლა მივიღეთ იმ შედეგს, რომ ყველა სოფელი დაიცლება და თავიდან უნდა დაიწყოს ეს პროცესი და თავიდან ესე ვთქვათ ცეცხლის დანთება ბევრად უფრო რთულია, ვიდრე ნაკვერცხალი როცა დაგხვდება იქ რა. ესეც პერსპექტივა ერთ-ერთი, რომელიც სასრიალზე მოდის რა, როგორც რაღაცის სწავლაში მოდის პერსპექტივა რაღაცის, აქაც ესეთი პერსპექტივებია, რომელიც ჩვენს ნელ-ნელა ვითვისებთ რა. ეხლა აქაც ვცდილობთ რომ ეს შემდეგი თაობაც ავდარდოთ რა. ქვეყნისთვის ის კეთდება თუნდაც სიმბოლურად, რომ ჩვენ რაღაცნაირად ვცდილობთ რომ აი რა ხდება გადინება, მივცეთ ბავშვებს ის პრივილეგიები, რომ დარჩენ თავის რეგიონებში, განავითარონ თავიანთი რეგიონები და კავკასიონის ძირში ცხოვრობს და ყველა მთარი ჩვენი, ამ მთების ათვისება ქვეყნისთვის ალბათ ცვლის რაღაცას, იმიტომ რომ ხალხი როცა ცხოვრობს კონკრეტულ რელიეფზე, ის რელიეფი თუ ათვისებულია, ხალხი ცხოვრობს უფრო კმაყოფილად. ყოველთვის ეგრეა ჩემი აზრით. მით უმეტეს ესე მთები, მთებთან ურთიერთობა რთულია, ჭირდება ბევრი სწავლა და ბევრი შრომა, რომელსაც რაღაცას ჩვენ საქმე ხელწევთ რა. ეს არის სოციალური საქველმოქმედო პროექტი, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩაერთოს და ნებისმიერმა ადამიანმა დადოს აგური და რაც უფრო მეტი ადამიანი ჩაერთვება, მით უფრო მასშტაბური გახდება რეალურად. ჩვენი მიზანი არის ის, რომ ბავშვებს შევაყვაროთ მთა და ამას ვაკეთებთ სრულიად უსასყიდლოდ, ვინც ბანაკავკასიონში არის ჩართული, არავინ ფინანსური ინტერესი არ აქვს და ყველა მიცის, რომ ამ საქმეს აკეთებს უფასოდ. ორი ტიპის ზვავი არსებობს, ფხვიერი და რბილი ჩვეულებრივი შეუკავშირებელი, მოკლედ ესეთი ზვავი და დაფური ზვავი. შევხედოთ. რატომ ჰქვია დაფური ზვავი? კარგი, მარია. ჩემი აზრით დაფური, იმიტომ რომ ერთიანად დინაკადი წამოვა და ეს უფრო დიდ საფრთხეს არ. მართალია. შეკავშირებული ფენა რომ არ გქონდეს, დაფური ზვავი მოწყდება? ესე იგი რა გვჭირდება? დახრა, შეკავშირებული ფენა და სუსტი ფენა. ერთიც რომ არ გქონდეს, რა მოხდება? ზვავი არ აქვს, ხო? კარგი. მე ვარ სალმე ვაჩაძე, რაჭიდან. ჩემთვის არის, რავი, სიცოცხლესავით არის და არასდროს არ მინდა მასთან დაშორებ. მე ვარ გიორგი ქუშაშვილი, ყაზბეგიდან. მე ვარ მარიამ ბეიძე, 16 წლის, სოფელ ჩხაკაურიდან, გურიიდან. იოანე ყველაშვილი, 14 წლის, თიანეთიდან. მე ვარ იგორი ფანგანი, სვანეთიდან. თუშეთიდან ვარ და თუშეთით ძალიან მიყვარს და ვფიქრობ, რომ ეს სპორტი ჩემ კუთხეშიც გავავრცო. სწავლებამდე დილით ჩამოვიდე, ამოგიყვანოთ და დავიწყო სწავლება ჩემი რა. მაგას ვიზამ ყოველ სამივე დღეს. ეგ უნდა მოხდეს. მაგალითად ვასწავლოთ სიარული, ხო რომ ფეხს ვაცურებთ. ეს ჯგუფი კუდებზე მოდის უეჭვება. დათოს ჩათვლით 6 კაცი მოდის კუდებზე. ეს არის პირველი ჯგუფი, რომელსაც უკვე მორგებული აქვს და ეხა პირველი გასვლა გავაკეთოთ ამ გუნდის წევრები ბუთაილოშვილი და ჩოფიკა არის კიდე ეგენიც სოფლიო ჩემპიონატზე გამოვიდნენ, ასევე ყველა მიციან, ყველა თვალსადევნებს, ყველა მიცი აღფრთოვანებულები არიან, ეს პატარა აი როგორც არიან რა ბავშვების გმირები, რაც ყველას დიდ გავლენას ახდენს ადამიანზე. ანუ ეგ ნელ-ნელა ხდება.
მე ვარ ბუთაელოშვილი, ვარ ფრისტაილერი, მოთხილამურე საქართველოს ეროვნული ნაკრების წევრი და წელს მონაწილეობას ვიღებ მსოფლიო ჩემპიონატზე ორ დისციპლინაში, სლოუსტაილში და ბიგიერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც არ შეუშინდით სიცივეს, ამოხვედით აქ და ესწრებით 2023 წლის ბაკურიანის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალს აერიალში. ძალიან მალე დაიწყება ფინალი. დღეს ვართ ბაკურიანში მსოფლიო ჩემპიონატზე, ვართ მოხალისეები და სულიად შევიტანოთ ჩვენი წვლილი, რათა ქვეყანამ კარგად თამაშს მინდოს მსოფლიო ჩემპიონატს და გავართოთ ჩვენს პასუხისმგებლობას გავართოთ. ჩვენი მოვალეობა ამჟამად არის ის, რომ დავჩეხოთ თოვლი. რათა როდესაც სპორტსმენი ახტება, მან მაქსიმალური უსაფრთხოება განიცადოს დაშვების დროს. რადგან ცოტა რბილად დაიცეს, რადგან არ მიიღოს სხვადასხვა დაინება ეს ნიადაგი. ის დღეს ბავშვები აქ არიან, ეს მარტო ჩვენი თქოს ბანაკის ორგანიზატორების ინიციატივა არ იყო, ეს თვითონ ბავშვების мотиваციაც იყო და თვითონაც თქვენს სურვილი რა თქმა უნდა და ზოგადად ჩვენი მიზანი არ არის ის, რომ სპორტსმენები გავზარდოთ რა, ჩვენი მიზანი არის ის, რომ ამ ბავშვს დავანახოთ, ამ ბავშვებს ვანახოთ, თუ რამდენად ბევრი შესაძლებლობა აქვს ზოგადად თას, ხო, იგივე სპორტის მხრივ და იგივე პროფესიული განვითარების მხრივ. რა გქონდეს მუშაობთ ხო? კი, ტრასები გავაკეთეთ. მომამზადეთ, რომ ხვალ ანუ პრორბილი იყოს. როდესაც გადაიღე შეძლებს? ხალისთვის ხვალ ჩატარდება კვალიფიკაციას და ორი ფინალი, კაცებისას და ქალებისას. გვინდოდა რომ მაღალმთიანი რეგიონებიდან წამოვიყვანო ბავშვები, ვისაც არ ქონათ ესე თქვა სამთო სპორტთან კავშირი და გვესწავლებინა და გაგვეცნო ის სპორტები და პროფესიები, რომელიც დაკავშირებული იყო ამ ბავშვების რეგიონებთან. მედიაცო მე და ლუკა შოფიკაშვილი, რომელიც ჩვენთან ერთად იგას მონაწილეობას ამ შეჯიბრში, რაც მაგალითი ვიქნებით ახალგაზრდებისთვის და შემდეგი თაობისთვის რა. ჩვენს და ჩვენ წინა თაობასო საკმაოდ დიდი წყვეტა იყო, რაც იმის ბრალიც არის, რომ არ გვაქვს საკმარისი პირობები საქართველოში და საკმარისი ინფრასტრუქტურა ამ სპორტის განვითარებისთვის და ეხლა რომ ჩვენ აქ ვართ არის იმის დამსახურება, რომ თავდაუზოგავად ვშრომობდით. მე მახსოვს, უფრო მეტი სპორტ სკოლა შეიქმნება, უფრო მეტი ადამიანი ჩაერთვება, უფრო მეტი მწვრთნელი გაგვიშლება ამ ჩემპიონატის შემდეგ და უფრო მეტად განვითარდებით და გავიზრდებით რა. ეხლა ვაკეთებთ ბავშვებო თხილამურის კომპრესიის წესს, ამიტომაც არის ამხელა ის გაჭრილი, ესე ვთქვათ, კედელი. როდესაც ვაკეთებთ ნიჩბით, შეგვიძლია გავაკეთოთ ამის ნახევარი დაახლოებით, შეიძლება უფრო პატარაც. შემდეგ ვარჭობთ ორცალ ზონს აქეთ იქიდან და ვუჭრით აი ესე ტორტის ნაჭერევით. და აი ესე ჩავდივართ, რომ პირველ შეკრებაზე ჩხაკაურადან მყავდა ორი ბავშვი. და ეხა ჩხაკაურადან მყავს 6 ბავშვი. ჩხაკაურა არის ბახმაროსთან ყველაზე მიმზიდველი ადგილი გახდა ერთ-ერთი ბახმარო. და ამ ბავშვებისთვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პერსპექტივა. და რეალურად ჩხაკაურაში ხო ამ 6 ბავშვის სახით ბრუნდება ის ძალა, ვინც იქ მყოფ ბავშვებს ამ საბაზისო ცოდნას ყველაფერს გაუზიარებს. თუშეთში სათხილამურო სპორტის შეტანა მოხდება უფრო სკიტურის საშუალებით, იმიტომ რომ არანაირი საბაგირო ან რამე ასეთი არ არსებობს იქ. ჩვენ პატარა დაძმებს მინდა რომ ვასწავლო. გავუზიარო ჩემი ცოდნა, გინდათ ჩვენ სკოლაში ფშავში რომ ვასწავლოთ. შეიძლება ვერც მოვახერხო აქ ჩავოსვლო, მე რაჭაში რადგან ვცხოვრობ, იქ მოვახერხებდი რომ ეს რეალა. მინდა რომ მეც ჩვენი ტრენერებისათვის გავხდე ტრენერი და სხვა ბავშვებსაც ვასწავლო, რომ არ დაშორდნენ თავს და უფრო დაუახლოვდნენ თავს. მე მინდა რომ გავხდე გიდი. რაჭაში შესაძლებელია კეიკურორტის გაკეთება, მაგრამ ანუ არ აკეთებენ რა.
რამე რომელია შენ მაგ ეცადეთ რომ ფეხი არაცი საბოლოო ჯამში რაღაცა ძალა უკვე შეიკრა, რაღაცა ცოდნა ბავშვებში დევს და ეს ბავშვები აზიარებენ უკვე ამ ცოდნას და თუ რაღაც ხელშეწყობა და რაღაც არა მარტო ფინანსური რა, ბევრი სხვა სახის ხელშეწყობა არსებობს, თუ უფრო მეტი გვექნება ეს, რა თქმა უნდა, ჩვენც უფრო მეტი мотиваცია და ესე ვთქვათ, ძალა გვექნება იმისთვის, რომ უფრო გავზარდოთ ჩვენი ეს რაღაც საზღვრები.